ალბათ ეს ვიდეო ზუსტად ის არის, რაც აუცილებლად უნდა შეინახოთ. გადავანაწილოთ თქვენ საყვარელ ადამიანებს. ოღონდ დროში ვართ შეზღუდულები. მაშასე 21, 22, 23 ოქტომბერი ახალ მთვარეობა, ჩემო ძვირფასო ადამიანებო, რომელსაც ახალ-ახალი სურვილებისა და ენერგეტიკული გამართვიანობის შანსები უკავშირდება. მოკლედ ასე, ვინც ეხლა მისმენს და ვინც არ მისმენს, ათმაგ მადლად შეგეცვლებათ თუ გააგებინებთ სხვებსაც. რას ვაკეთებთ, ჩემო კარგო ადამიანებო, სურვილების შესრულებისათვის? კიდევ ერთხელ სიამოვნებით ქურუმი ქალი გიცდით დახმარების ხელს. მაშ ასე, ძალიან მარტივია, ვიღებთ სუფთა ფურცელს და სუფთა ფურცელზე ვხატავთ უსასრულობის რიმის კატას, ნიშანი ესეთი, რა ვიცი, მე მგონია კარგად ჩანს. კი ბატონო. და ხატეთ უსასრულობის ნიშანი მის მარცხენა ფრთაში. მარცხენა, ახლა ეს სარკისებურად აირეკლავს და არ დაიბნეთ, მარცხენა ფრთაში ჩაწერეთ თქვენი სახელი, გვარი და მამის სახელი. აი მაგალითად ჩემი თეა ნოდარის ასული ჩიჩელაშვილი. კი ბატონო. თქვენ ჩაწერეთ. მეორე ფრთაში ვწერთ, ჩემო კარგო ადამიანებო, სურვილს, რომელიც გინდათ აგეხდეთ, აუცილებლად ეს ყველაფერი უნდა იყოს უკვე აწმყო დროში. ანუ ეს უკვე თითქოს შესრულდა. მე მყავს რა ვიცი, ვიღაცა შეიძლება რაღაცა ქუნქულა პუდელი უნდოდეს. ვიღაცა შეიძლება უნდოდეს რაღაც რა ვიცი, მანქანა, ვიღაცა სახლი, უკვე გავთ, უკვე გყავთ ეს ზმნები გამოგადგება აუცილებლად. მის ქვემოთ წერთ თარიღს, დღეს არის 21 ოქტომბერი 2025 წლისა და იქვე გავუკეთებთ ხელს მოწერას. ჩვენ საკუთარ ხელწერაზე. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მივაწერთ გვერდით შესრულებულია მადლობა. მეტი არაფერი. მერე არ საკურილია შემეკითხებით, თეასაც წავიღოთ ეს ფურცელი დაკეცეთ რუდუნებით, ტკბილად ლამაზად და შეინახეთ სურვილის ახდენამდე. მერეც წამოვა შეკითხვები, თეა, ეხლა რა უყოთ ამ ფურცელს და მაშინ კი შეგიძლიათ უკვე რაც გინდათ, საიდკენაც გინდათ, იმ მიმართულებით გაამგზავროთ. დიდი სიყვარულით გიწვით ხელს. აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში ახალი მთვარე ჩემსკენ არის ეგეთი კომენტარი და რაც შეიძლება დავალება გაქვთ ასეთი, რაც შეიძლება ამ სამი დღის განმავლობაში 21, 22, 23 ოქტომბერი, რაც შეიძლება სამივე დღეს თანაბრად აქტიურია, გავსხვისეთ, რაც უფრო მეტ ადამიანს გაუგზავნით აღნიშნულ ვიდეოს, უფრო მეტი შანსი გექნებათ ამ სურვილის ახდენის. ისევ და ისევ გკოცნით, ისევ და ისევ გეხვევთ, ისევ და ისევ მიყვარხართ, გიხსნით სიყვარულს და ისევ და ისევ გელოდებით პირად საკონტაქტოთ, დამირეკეთ, მომწერეთ, შევხვდეთ, ვისაუბროთ, გულისხმობ ინტერნეტ შეხვედრას, დავშალოთ დარო და ვისაუბროთ ჭეშმარიტებაზე. დავლიოთ ჩაი. ხო, ჩაი გამახსენდა. ჯინჯერის ჩაის თქვენთან ერთად დიდი სიამოვნებით შევექცევი. ეს უკვირველია სიმბოლიკა კატა და სიყვარული, რასაკვირველია, აი, ხმა გესმოდათ? ორი წამი და უფრო მეტად გაიგებთ. მაგრამ ჩვენ გვეჩქარება ბევრი საქმეები გვაქვს, ჩემ ფისვებს არ დაეჩქარებათ და კიდევ ერთხელ აქვე შეგახსენებთ, ვისაც გინდათ კარგი ენერგია, ჩემი სახლში ნამყოფი ფისოები და მუხტულები მომწერეთ და ორი ხვადი და ძუ გელოდებათ, რომ ეს უკიდეგანო სითბო, აი, ხმა გაქვე გესმით? უნდა თქვენთან. ოღონდ ძალიან კარგებს, ძალიან მშვიდებს, ძალიან მოწესრიგებულებს ვიწვევ ჩემი ფისოებისათვის. აბა კარგად. თქვენი სურვილები ახდენოდეთ. დაწერეთ ხალხო ლაიქები, არ შეგეზაროთ სითბოს გამომჟღავნება. ეკონომია შეიძლება გაუკეთოთ ფულს, მაგრამ არავითარ შემთხვევაში გრძნობებს. აბა კარგად.